ესე იგი, ლაპარაკი მქონდა იმაზე, რომ გაკვეთილს უნივერსალური ნიშნებიც ახასიათებს. აქვს დასაწყისი, დასასრული, დროში მკაცრად დაორგანიზებული, როგორც ვთქვით, და მათ შორის მოქცეული დროის განმავლობაში, ეს შეიძლება იყოს 35 პირველ კლასელებთან 40 ან 45 წუთი, აი ამ დროის განმავლობაში 20-მა ან 25-მა მოზარდმა მასწავლებლის დახმარებით ძველი ცოდნაც უნდა გაიხსენოს და რაღაც ახალი უნდა ისწავლოს. გაიგონოს, დაინახოს, სრულფასო უნდა დააღიქვას და დაიმახსოვროს, შეამოწმოს ახალად ათვისებული ცოდნა. ეს უნივერსალური ნიშნები შესაძლებლობას გვაძლევს მომხაზოთ გაკვეთილის ჩარჩო, შევადგინოთ გეგმა, რომელიც დააფიქსირებს გაკვეთილის მიზანს, გაკვეთილის თემას, რა საკითხის განხილვას ეძღვნება ეს, გაკვეთილის მიზანს ან მიზნებს, რომლებიც განათლების საერთო ეროვნული მიზნებიდან გამომდინარე შეიძლება იქნას დასახული მოცემული საგაკვეთილო დროის ფარგლებში, აქტივობებს, რომელთა განხორციელებაც მასწავლებლის აზრით მისი და მოსწავლეების მხრიდან აუცილებელია დასახული მიზნის მისაღწევად, დროს, რომელიც სავარაუდოდ აქტივობათა განსახორციელებლად იქნება საჭირო, რესურსებს, რომლებიც აუცილებელია სრულფასოვანი მუშაობისთვის გაკვეთილზე. ეს შეიძლება იყოს წიგნი, ცარცი, დაფა, ფოტო, რეპროდუქცია, რუკა, პლაკატი, ფერადი ფანქრები და საღებავები, სახატავი ფურცლები, აუდიო თუ ვიდეო მასალა, ლაბორატორიული ჭურჭელი თუ რეაქტივები და სხვა. და ამ გაკვეთილზე მოსწავლეთა აქტივობის შეფასების ფორმებსაც, განმავითარებელს თუ განსაზღვრელს. აი ამგვარი ტრაფარეთის მიხედვით უნდა შეადგინოს პრაქტიკანტმა თუ დამწყებმა პედაგოგმა ჩასატარებელი გაკვეთილის სცენარი, რომელშიც კონკრეტულად საგაკვეთილო მასალიდან გამომდინარე ფართოდ უნდა წარმოადგინოს აქტივობების ნაწილი. მაგრამ სანამ ამას შევეხები, აქ აუცილებლად მინდა გავუსვა ხაზი იმას, რომ კონკრეტული გაკვეთილის მიზანი საერთო საგანმანათლებლო მიზნებიდან გამომდინარეობს. ამიტომაც ლიტერატურის ყოველ გაკვეთილს თავისი წვლილი უნდა შეჰქონდეს მოსწავლეთა ზეპირმეტყველების, მოსმენის, კითხვის, წერის უნარჩვევების განვითარებასა და მისი ზნეობრივი სახის ჩამოყალიბებაში. ეს ხშირად მიზნებში რატომღაც არ არის ხოლმე მითითებული, არადა ამის გამოტოვება არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. ახლა დაუბრუნდეთ ისევ სცენარს და იმ პუნქტს, იმ ნაწილს, რომელსაც აქტივობები ჰქვია იმ წარმოდგენილ გეგმაში. აქტივობები ასახავს მასწავლებლისა და მოსწავლეთა მხრიდან თანმიმდევრობით გადასადგმელ ნაბიჯებს. წინა გაკვეთილზე მოცემული ზეპირი თუ წერითი სახის დავალების შემოწმების მიზნით მასწავლებლის მხრიდან მითითების მიცემას და მოსწავლეთა მხრიდან გარკვეული მასალის პრეზენტაციას, მოყოლას, წერითი დავალების წაკითხვას, მომზადებული თვალსაჩინოების წარმოდგენას. ან ამავე მიზნით მასწავლებლის მიერ კლასისთვის შეკითხვების დასმას და მოსწავლეთა მხრიდან მათზე პასუხის გაცემას. ახალი მასალის წარდგენის ეტაპზე მასწავლებლის მხრიდან ტექსტის კითხვას, კითხვების დასმას, თხრობას, დამხმარე მასალის პრეზენტაციას, ახალი ინფორმაციის ათვისების შემოწმების ეტაპზე მოსწავლეთა ჯგუფებთან, წყვილებთან თუ ინდივიდებთან მასწავლებლის მუშაობას, ინსტრუქტაჟს და ნამუშევრის შეფასებას შემოწმებას, სავარჯიშოების მიცემას და მათ შესრულებას მოსწავლეთა მხრიდან, შინ შესასრულებელი სამუშაოს განსაზღვრას. ახლა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ყველაფერი, რაზეც ვილაპარაკეთ, არის ჰიპოთეტური მხოლოდ. რამდენადაც რეალობას, როგორც ერთ-ერთ პირველ საუბარში იყო აღნიშნული, ცოცხალ გაკვეთილს, მოსწავლეებთან უშუალო ურთიერთობას, სერიოზული კორექტივების შეტანა შეუძლია და ძალიან ხშირად შეაქვს ხოლმე კიდევაც წინასწარ მომზადებულ გეგმასა თუ სცენარში. გაკვეთილის ჩატარების შემდეგ თვალნათლივ გამოჩნდება მოსამზადებელი სამუშაოს ავკარგი, როგორია მუშაობის შედეგი, რამ გაუძლო პრაქტიკულ გამოცდას და რამ ვერა. გეგმის რომელი პუნქტები არ ან ვერ შესრულდა, რატომ მოხდა ასე. აი ყველაფერ ამას ღრმა ანალიზი სჭირდება, რაც პრაქტიკანტისა თუ დამწყები პედაგოგის გამოცდილებად იქცევა და მისი მომავალი მუშაობის კორექტირებას განაპირობებს. ყველაფერი, რაც ითქვა, იმას ნათელყოფს,
რომ თანამედროვე ინტერაქტიული გაკვეთილის წარმართვისათვის მასწავლებელი იყენებს საუბრისა და თხრობის მეთოდებს, კომენტირებისა და ვიზუალიზების, ანუ თვალსაჩინოების ჩვენების, სხვადასხვა ინოვაციურ ხერხებსაც. მაგრამ როგორც არაერთგზის აღინიშნა, ლიტერატურა არ არის ორდინალური სასწავლო დისციპლინა. მისი თავისებურება შემეცნებითი და ემოციური ასპექტების ერთიანობაში მდგომარეობს და მისი სწავლების პროცესი ამიტომაც სხვა საგნებისაგან კარდინალურად განსხვავებულ მიდგომას ითხოვს. Რაღონე უნდა ვიხმაროთ იმისთვის, რომ ლიტერატურის გაკვეთილი ხელოვნების გაკვეთილად იქცეს და მისი კანონების მიხედვით აიგოს. Ამ პრობლემის გადაჭრა ჭეშმარიტად ნოვატორულ მეთოდიკურ უზრუნველყოფას გულისხმობს, რაც აქამდე არსებული ნაცადი ხერხებისა და უახლესი საშუალებების შეზავების და კომბინირების შედეგად მიიღწევა. რადგან მხატვრული ლიტერატურა, ისევე როგორც ხელოვნების სხვა დარგები, გონებასთან ერთად უძლიერესად ზემოქმედებს ადამიანის ემოციურ სამყაროზე, მას ეს მახასიათებელი და ფუნქცია ბუნებრივი არცსასწავლო პროცესში უნდა დაეკარგოს. ამიტომ ლიტერატურის მასწავლებელი გვერდს ვერ აუვლის გამომეტყველებითი კითხვის მეთოდის გამოყენებას. განსაკუთრებით დაწყებითი სკოლის საფეხურს ეხება ეს. აგრეთვე ინტერდისციპლინური სწავლების ხერხს. მაგრამ სანამ მათ შესახებ დაწვრილებით ვისაუბრებდეთ, ცოტა რამ საუბარსა და თხრობაზეც უნდა ითქვას. ეხლა ეს როგორც გვახსოვს, არის ძველი მეთოდები. ჯერ კიდევ რეფორმამდელ სკოლაში ძალიან გამოყენებადი მეთოდები. ეხლა ინტერაქცია ბუნებრივია საუბარს, კითხვა-პასუხს გულისხმობს. ოღონდ აქ ერთი შენიშვნა აუცილებლად გასაკეთებელია. რეფორმისეულმა კატეგორიულმა მოთხოვნამ გაკვეთილის ინტერაქტიულობის თაობაზე მავანი მასწავლებელი მეორე უკიდურესობაში არ უნდა ჩააგდოს და რეფორმამდელი ტიპური გაკვეთილი, რომელიც მასწავლებლის მონოლოგს უფრო ჰგავდა, ერთ ხანგრძლივ საუბრად არ უნდა გადააქცევინოს, ესე იგი მეორე უკიდურესობა სრული. თუმცა აქვე უნდა გავიხსენო პოპულარული გამონათქვამიც იმის თაობაზე, რომ კარგი მასწავლებელი კარგი შეკითხვაა. კარგი კითხვა ისაა, რომელიც სტიმულს აძლევს მოსწავლეთა გააქტიურებას, პროვოცირებას უკეთებს მათი კოგნიტური და კრეატიული უნარების განვითარებას, გამოვლენას, აზრის თავისუფლად გამოხატვას მათ მიერ და აღმოაჩენინებს არა ერთადერთ სწორ პასუხს, არამედ კონკრეტული მხატვრული ფაქტის ანალიზის საფუძველზე გამოათქმევინებს ახალ ორიგინალურ თვალსაზრისს. აი ამგვარ კითხვებს ლიტერატურის მასწავლებლები ეგრეთ წოდებული სააზროვნო კითხვებს, ტექსტის გააზრებასა და შეფასებაზე ორიენტირებულ კითხვებს უწოდებენ. მათთან შედარებით უფრო დაბალი დონის კითხვებად ითვლება ტექსტის შინაარსზე, მის გაგებაზე, ფაქტობრივი ინფორმაციის მოპოვებაზე ორიენტირებული კითხვები, რომლებზე პასუხის გაცემაც მოზარდებისგან რასაკვირველია გარკვეული შედარებით მარტივი სააზროვნო ოპერაციების ჩატარებას მოითხოვს. მაგალითად, მეოთხე კლასში შვილის ნაამბობის ნაწყვეტის გაცნობის შემდეგ ერთ-ერთ სახელმძღვანელოში ბავშვებს ტექსტის შინაარსზე ორიენტირებულ შემდეგ კითხვებზე სთავაზობენ პასუხების გაცემას. რატომ არის შვილის ნუკრი ტყის მადლობელი? და რას საყვედურებს შვილის ნუკრი ადამიანს? ამ კითხვებზე პასუხების გასაცემად მოზარდებმა უბრალოდ უნდა დაძებნონ ტექსტში სათანადო მონაკვეთები და პირდაპირ ციტირება ან პერიფრაზირება მოახდინონ. აზროვნების უფრო გასააქტიურებლად კი მათ დაესმით უფრო რთული კითხვები. ასეთი, რამდენად სამართლიანად გეჩვენებათ შვილის ნუკრის საყვედური? და მეორე, რის თქმა სურს მწერალს მკითხველისთვის? მათგან პირველზე, დაგვავიწყდება ეს მეოთხე კლასის სახელმძღვანელოა და ბავშვები არიან 9-10 წლის მოზარდები. მათგან პირველზე საპასუხოდ მოზარდმა შვილის ნუკრის საყვედურის გამომხატველი ფრაზები უბრალოდ კი არ უნდა მოძებნოს ტექსტში და ხმამაღლა წაგვიკითხოს, არამედ გაცილებით რთული სააზროვნო ოპერაცია, შეფასება უნდა შეასრულოს. ესე იგი, კითხვა იყო, რამდენად სამართლიანად გეჩვენებათ შვილის ნუკრის საყვედური. ეს შეფასება
მოზარდ ცალსახად დადებით პასუხს გააცემინებს, რასაკვირველია შვილის ნუკრის საყუდური სამართლიანია, გვიპასუხებენ, რადგან ადამიანმა მოუკლა მას დედა და დააობლა. სამწუხაროდ, სახელმძღვანელოში წარმოდგენილი ტექსტის მონაკვეთი მოსწავლეს ალტერნატიულ პასუხზე არც დააფიქრებს, არჩევნის საშუალებას არ აძლევს. იქნება ეს ასე არ არის ვთქვათ, რომ დაისვას კითხვა, არა. ტექსტი ნაკაფიანებში დედაშვილთან შეხვედრის ეპიზოდსაც რომ შეიცავდეს, განსხვავებულ სურათს მივიღებდით და მოზარდთა კრიტიკული აზროვნების განმავითარებელ სიტუაციას შევქმნიდით. ახლა გამოჩნდება რაზე მაქვს ლაპარაკი. საინტერესოა, რომ იგივე ნაწარმოები ვაჟას შვილის ნუკრის ნაამბობი, ოღონდ სრული სახით უკვე ავტორთა მეორე ჯგუფს მეხუთე კლასელებისთვის აქვთ განკუთვნილი. ზემოთ მითითებული ნაწყვეტის გასაანალიზებლად, ანუ აი ნაკაფიანებში დედაშვილთან, პატარა ბიჭთან და დედამისთან შვილისა და ნუკრის შეხვედრის ეპიზოდის გაანალიზისას სახელმძღვანელოების შემქმნელები სხვადასხვა სირთულის სააზროვნო კითხვებს თავაზობენ მოზარდებს. ეს კითხვები ასეთია: რით გვანან ერთმანეთს ნუკრი და პატარა ბიჭუნა? რატომ შეეშინდა პატარა ბიჭშვილის ნუკრისა? რამ გაათამამა იგი შემდეგ? რატომ სიამოვნებს შვილის ნუკლს დედაშვილის საუბარი? რატომ არ ენდო ადამიანის სიტყვებს ნუკრის დედა? როგორ ფიქრობთ, გამარჯვდება თუ არა მისი წინადგგრძნობა? ამ კითხვებზე პასუხების გასაცემად მოსწავლეებს სჭირდებათ გარკვეულ ფაქტებსა და მოვლენებს შორის მიზეზ-შედეგობრივი კავშირის დამყარება, მათი ერთმანეთთან შედარება, ვარაუდების გამოთქმა, რაც ავითარებს მათ ლოგიკურ, კრიტიკულ და შემოქმედებით აზროვნებას, არგუმენტირების უნარის ჩამოყალიბებას, რაც მთავარია ყურადღება მახვილდება ისე ზნეობრივ ღირებულებებზე, როგორიც არის თანაგრძნობა, როცა პატარა ბიჭის სურვილს ნუკრის დაჭერის თაობაზე, დედა შემდეგი სიტყვებით აღუდგება წინ. ცოდოა შვილო, როგორ იქნება? განა მაგას არ აღყავს დედა? ხომ უნდა იტიროს იმან თავის შვილზე? ამ დედაკაც შეუძლია უმწეო არსების, ამ შემთხვევაში ბუნების ულამაზესი შვილის, ნუკრისა და მისი მშობლის თანაგრძნობა. ადამიანი ზოგადად ასეთიც არის და არა მხოლოდ მონადირისნაირი, გულცივი, სასტიკი და დაუნდობელი. ამიტომ სასურველია ამ ეპიზოდს განსაკუთრებული ყურადღება მიექცეს კლასში, რათა ბავშვის ცნობიერებაში ვაჟას მიერ დახატული ადამიანის ბუნება მხოლოდ ნეგატიური კუთხით არ ჩაიბეჭდოს. არ დაიმახსოვრონ მათ, რომ ადამიანი არის დაუნდობელი, სასტიკი და ამას გუჩინებს ვაჟა თავის ნაწარმოებში მხოლოდ. ისევ კითხვების საკითხს რომ დაუბრუნდეთ, აღვნიშნოთ, რომ კითხვები კითხვის უნარის განვითარების კვალდაკვალ რთულდება. პირველ, მეორე და მესამე კლასებში ძირითადად ტექსტის შინაარსის გაგებაზე, ფაქტობრივი ინფორმაციის მოპოვებაზე ორიენტირებულ კითხვებს ენიჭება პრიორიტეტი. ეგრეთ წოდებულ სააზროვნო კითხვებზე გადასვლა, რომ უმტკივნეულოდ მოხდეს და მოზარდები მათზე პასუხების გაცემას შეეჩვინონ, აგრეთვე თავადაც მოახერხონ შემდგომში ამგვარი კითხვების დასმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მასწავლებელმა თავიდან ხშირად უნდა გამოიყენოს ეგრეთ წოდებული დახურული კითხვები, ანუ კითხვები ალტერნატიული პასუხებით. შემდეგ თანდათან გაზარდოს რიცხვი ეგრეთ წოდებული ღია კითხვებისა, ალტერნატიული პასუხების გარეშე. მეხუთე კლასიდან კითხვებს შორის განსაკუთრებულ ადგილს იჭერს მხატვრული ტექსტის ინტერპრეტირების უნარის ჩასახვაზე ორიენტირებული კითხვები, რომლებსაც თავდაპირველად უნდა ახლდეს სავარაუდო პასუხები. მაგალითად, იავნანო გოგებაშვილის შესანიშნავი თხზულების იავნანამ რახკნას ტექსტის გაცნობის შემდეგ, ერთ-ერთი ალტერნატიული სახელმძღვანელო ნაწარმოების მთავარი თემის დედააზრის დასადგენად მოზარდებს თავაზობს დახურულ კითხვას, რის თქმა სურს მწერალს ამ ნაწარმოებით, რომელსაც შემდეგი სავარაუდო პასუხები ახლავს. ა. ბოროტება მხოლოდ ბოროტებით ვემარცხდება, ბ. ბოროტებას არ უნდა უპასუხო და გ. ბოროტების დამარცხება მხოლოდ სიკეთით შეიძლება. ან ამავე მიზნით დასმულ კითხვას უნდა მოსდევდეს მოხერხებული ინსტრუქცია, რომელიც მოზარდს პასუხის გაცემას გაუადვილებს. მაგალითად, აკაკი წერეთლის პოპულარული ლექსის სიზმრის ანალიზისას
კითხვას რამ გაუადვილა პოეტს ისტორიული პირებისა და პოეტური ფანტაზიით შექმნილი გმირების ერთად წარმოსახვა ძეგლში მოსდევს ფრჩხილებში მოქცეული მითითება დააკვირდი ლექსის სათაურს, რომელიც მოზარდის აზროვნებას სწორ მიმართულებას აძლევს. ასე თანდათანობით უნდა მოხდეს დავალებების გართულება, რაც განავითარებს სტანდარტით დასახულ, მოცემული ასაკისათვის შესატყვის უნარებს და დროთა განმავლობაში ჩვევადაც აქცევს მათ. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ მოსწავლეს ყოველთვის მოპასუხისმრული არ უნდა ვარგუნოთ და ის კითხვების დასმასაც უნდა მივაჩვიოთ. მოზარდს კითხვის დასმის უნარი თითქმის ქვეცნობიერ დონეზე უვითარდება კლასში ტექსტის სისტემატური მუშაობისას და საერთოდაც ადამიანის თანდაყოლილი ცნობის მოყვარეობა აყალიბებს ხოლმე ეგრეთ წოდებულ რატომელებს. მათ აქტიურობას დამოხრჭების ნაცვლად წახალისება, წაქეზება ჭირდება. მასწავლებლის მიერ კლასისთვის მიცემულ დავალებათა შორის უნდა იყოს ისეთებიც, რომლებიც ნაკლებად აქტიურ მოზარდებს კითხვის დასმის სურვილსა და უნარს გაუღვევებს და გაუმყარებს. საერთოდ ლიტერატურის გაკვეთილზე სასურველია ხშირად ისმოდეს სიტყვა რატომ, რადგან ის იწვევს ფიქრს რაღაც მოვლენის განმაპირობებელ ფაქტორებსა და სიტუაციაზე. ეს კი ხელს უწყობს ანალიზის, ლოგიკური აზროვნების უნარის განვითარებას. ისიც მინდა აქ შევნიშნო, რომ მასწავლებელი საკუთარ გამოცდილებას და ზოგჯერ ინტუიციასაც უნდა დაეყრდნოს დავალებების, სავარჯიშოების მიცემის, კითხვების დასმის დროს. გაითვალისწინოს კონკრეტული კლასის მოსწავლეთა მონაცემები, რადგან თუ არ შესრულდა უპირველესი მოთხოვნა მოსწავლეთა გააქტიურებისა და ცოდნის შემოწმების საშუალებათა ასაკობრივ თავისებურებებთან შესატყვისობის შესახებ და დავალება დაძლევადი არ აღმოჩნდა, გაჩნდება ნეგატიური განწყობა მთლიანად სწავლის პროცესისადმი, განსაკუთრებით მაშინ, თუ ასეთი შემთხვევა ორ-სამჯერ მაინც გამეორდა, დაქვეითდება თვითშეფასება, წარმოიქმნება არასრულფასოვნების კომპლექსი, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ. სემინარებზე ჩემი სტუდენტები ამ თვალსაზრისით აკვირდებიან სახელმძღვანელოების მეთოდიკურ ნაწილს და ცდილობენ გაიაზრონ კონკრეტულ შემთხვევებში, რომელი დავალებები იქნება მეტად შედეგიანი. როგორც ითქვა, ლიტერატურის გაკვეთილი მხოლოდ დიალოგად, ანუ უწყვეტი კითხვა-პასუხის პროცესად არ უნდა იქცეს. მუდამ უნდა გვახსოვდეს, რომ ეროვნული გეგმით დასახული ქართულის მასწავლებლის მიზანი მოზარდთა ენობრივად გამართული, გაბმული ხატოვანი მეტყველების უნარის განვითარებაცაა. და მხოლოდ კითხვებზე პასუხების გაცემით ეს უნარ-ჩვევა ვერ გამომუშავდება. თავისი აღსაზრდებლებისგან ამბის მოყოლის, სასწავლო მასალის სიტყვიერად გადმოცემის მოთხოვნამდე, პედაგოგმა თავად უნდა მისცეს მათ თხრობის ნიმუში. საზოგადოდ სწავლის საფუძველი ხომ მისაბაძი მაგალითი, ნიმუშია და ამდენად ნათელია, რაოდენ მნიშვნელოვანია მასწავლებლის საუბარი, მისი მეტყველება ყველა კომპონენტით, ინტონაცია იქნება ეს, ტემპი იქნება თუ წარმოთქმის სიმკვეთრე. განსაკუთრებით დაწყებით სკოლაში, სადაც მასწავლებელი, როგორც ფსიქოლოგთა მონაცემების საფუძველზე იქნა აღიარებული, უპირველესი ავტორიტეტი და მისაბაძი პიროვნებაა. ენობრივად დახვეწილი, ხატოვანი, ემოციური, მოზარდთათვის გასაგები, კონკრეტული და დამაჯერებელი, ლოგიკური მსჯელობით გამორჩეული თხრობა ახალი მასალის გადაცემისას დიდად განაპირობებს მოზარდთა ინტერესს შესასწავლი მასალისადმი. მათი ინტერესის კიდევ უფრო გასაღვივებლად და პოზიტიური შთაბეჭდილების გასაძლიერებლად სიტუაციის მიხედვით შეიძლება იქნას გამოყენებული თემის შესატყვისი ვიზუალური მასალაც, ოღონდ ძალიან მოზომილად, ისე რომ ყურადღება ძირითადად ისევ მასწავლებლის თხრობაზე იყოს კონცენტრირებული. თხრობამ სიამოვნება უნდა მიანიჭოს არა მარტო მსმენელებს, მოსწავლეებს, არამედ თავად თხრობელს, პედაგოგსაც. ყოველ შემთხვევაში ბავშვებს ასეთი შთაბეჭდილება უნდა შეუქმნათ. კარგი იქნება, თუ მოსწავლეებს მიეცემათ მჭევრმეტყველებით გამორჩეული ცნობილი პიროვნებების, მეცნიერებისა თუ ხელოვნების წარმომადგენლების სანიმუშო თხრობის მოსმენის, მათთან შეხვედრისა ან მათი გამოსვლების ვიდეო თუ აუდიო ჩანაწერების გაკვეთილზე ნახვის შესაძლებლობა. ეს მოზარდებისთვის გახდება სტიმული და საფუძველი იმისა, რომ
თავადაც მოინდომონ კლასის ყურადღების ცენტრში მოქცევა სწორედ კარგი მეტყველების წყალობით. მასშტაბად თხრობის მეთოდს მასწავლებელი ახალი სასწავლო მასალის წარდგენის 6 ფაზიდან პირველ 3-ზე მიმართავს. ეს ფაზებია: мотивация, საკითხის დასმა, ამოცანის განსაზღვრა და ძირითადი სასწავლო მასალის დამუშავება. მეოთხე ფაზაა ძირითადი მასალის გაცნობის შემდეგ ან მის პარალელურად შესასრულებელი სავარჯიშოები. მეხუთე დამაგვირგვინებელ ეტაპზე შესასრულებელი სავარჯიშოები და მეექვსე დამოუკიდებელი სამუშაო. აი როგორც ვთქვით, ამ 6 ფაზიდან პირველ 3-ს წარმართავს მასწავლებელი და დანარჩენი 3, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე ფაზების დროს მასწავლებელთან ერთად უფრო სწორად მისი ინსტრუქტაჟი ძირითადად მოზარდები მუშაობენ. ხუთამდე ვიყო ახლა ესე გაშეშებულ გაქვავებულ მითხარით გეხვეწები რა. ხმა მიდის უფრო ჩქარა და ვიდეო ლინკი აქვს ერთი ერთად. ახლა გავწყვეტო.